სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია მეორე დღეა სამეგრელოს ზემოსვანეთის რეგიონში იმყოფება და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სტიქიის შედეგად სოფლის მეურნეობის მიმართულებით მიყენებულ ზარალს ეცნობა. ადგილზე მუშაობს ზარალის დამთვლელი სპეციალური კომისიაც. უხმა ნალექმა განსაკუთრებით მარტვილის, სენაკისა და აბაშის მუნიციპალიტეტების სოფლები დააზარალა. სენაკის რაიონის სოფელ ახალ სოფელში დაახლოებით 2000 ჰექტარამდე სასოფლო სამეურნეო სავარგული მთლიანად წყლით დაიფარა. ამ ეტაპზე წყლის დონემ დაიწია და დაბორილი რჩება დაახლოებით 600 ჰექტარი მიწის ფართობი. ძალიან ძვირი სიტუაციაა დასავლეთ საქართველოში. ჩვენ მოვინახულეთ პრემიერ-მინისტრთან რამოდენიმე ინფრასტრუქტურული ნაგებობა, რომელიც დანგრეულია, მათ შორის ხიდები, გზები და ასე შემდეგ. მაქსიმალურად ცდილობთ, რომ დაჩქარებული ვადებით და საკმაოდ ესე ვთქვათ 24 საათიან რეჟიმში და ინტენსიური ტემპით მოვაგვაროთ ეს პრობლემები, რომ კომუნიკაცია აღდგეს სოფლებს შორის ბევრში და შემდეგ, რა თქმა უნდა, ის კომისია, რომელიც უკვე აღდგენს ზარალს, რაც მიყენებულია, მოგცემს დასკვნას და ამ დასკვნას გამომდინარე ვიხმარს.